დავიწყებ სწორედ ამ საკითხით, სხდომა, რომელიც საათნახევრის წინ უნდა დაწყებული იყო, ჯერ არ დაწყებულა, როგორც გაირკვა. ერთ-ერთი კანდიდატი, იურისტი პაატა შავაძე, არ გამოცხადდა გასაუბრებაზე. მიზეზები არის უცნობი. დღევანდელ სიაში არის კიდევ ორი კანდიდატი, ეს არის ასევე იურისტი თამარ ალფაიძე და დიმიტრი გვიტიშვილი, რომელსაც საზოგადოება კარგად იცნობს. ის არის მოქმედი მოსამართლე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და შეიძლება ითქვას, რომ ამ კონკურსში ის ერთ-ერთი მთავარ ფავორიტია, რადგან საბჭოს მოქმედი წევრია და არასამთავრობო სექტორში განიხილება ის, როგორც ეგრეთ წოდებული კლანის ერთ-ერთი ლიდერი. ეს განაცხადეს სწორედ იურისტებმაც, რომლებიც დღეს დილით იუსტიციის საბჭოსთან იყვნენ მოსულები. მათ მოაწყვეს სიმბოლური აქცია, გააპროტესტეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესი და განაცხადეს, რომ ამ კონკურსის შედეგებიც მათთვის წინასწარ უკვე ნათელია, რადგან ამ კონკურსში მონაწილეობს დიმიტრი გრუტეშვილი, რომელსაც დიდი ხანია უკვე სურს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ორი წლის წინ, როდესაც ჩატარდა მსგავსი კონკურსი და ათკაციანი სკანდალური სია წარმოადგინა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ, მაშინ მიხელ ჩინჩალაძესთან ერთად სწორედ დიმიტრი გრუტეშვილი იყო ერთ-ერთი პრეტენდენტი. ხმაურის ფონზე კი შეგახსენებთ იმასაც, რომ ეს სია მოგვიანებით პარლამენტმა დაბლოკა. გარდა ამისა, კლანიც რომ არ იყოს სასამართლოში, იუსტიციის საბჭოს დღეს არ აქვს უფლებამოსილება, კონსტიტუციური უფლებამოსილება მას არ აქვს, რომ დღეს უზენაესი სასამართლოს გასაუბრების პროცესში გააკეთოს. რატომ? ვინაიდან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არ არიან პარლამენტის წარმომადგენლები. ვარაუდი იმისა, რომ დიმიტრი გრიტიშვილის შეირჩევა ამ პროცესის შედეგად ძალიან მაღალია და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება. და სავარაუდოდ სწორედ ის, რომ დაჩქარება ამ პროცესისა სწორედ აქ ამ ბიზნესისკენ არის მიმართული. კონკურსში მონაწილეობენ ის კანდიდატები, რომლებიც პირდაპირ არიან აფილირებული კლანთან ან თავად წარმოადგენენ კლანის წევრებს და შესაბამისად, რა თქმა უნდა, აქ ზედმეტია საუბარი იმაზე, რომ ინიშნებიან მოსამართლეები კეთილსინდისიერების ან პროფესიონალიზმის ნიშნით. უზენაესის მოსამართლეები არ უნდა დაინიშნონ იქამდე, ვიდრე არ განხორციელდება რეფორმა. ეს ნიშნავს, რომ კლანი და სასამართლო ხელისუფლებაში არსებული მდგომარეობა და ქართული ოცნების ხელისუფლების მოქმედება სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით ჩვენ გვაკარგინებს პერსპექტივას, რომ დაუახლოვდეთ ევროკავშირს. ურმაგი სტანდარტით მოქმედებენ, გააჩერეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხუთი არამოსამართლე წევრის დანიშნა და გააგრძელეს მოსამართლეთა დანიშნა. დალოდებოდნენ ამ პროცესს და შემდგომ მაინც მომხდარიყო, რომ ამათ შეფასებაც ყოფილიყო პარლამენტის წარმომადგენლების, მაგრამ ისინი აჩერებენ ერთ პროცესს და აგრძელებენ მეორეს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ რამდენიმე კვირის წინ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 9 კანდიდატი უკვე შეარჩია და ის პარლამენტს დაუგზავნა. ეს არის პარალელური კონკურსი, რომელიც ერთი ადგილისთვის არის უზენაეს სასამართლოში გამოცხადებული. მზია თოდუას ეწურება უფლებამოსილების ვადა და ამ კონკურსის შემთხვევაში არის 18 პრეტენდენტი. საბჭოში ჩატარდება გასაუბრებები, შემდეგ შეარჩევს ერთ ფავორიტს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და დასამტკიცებლად გადაუგზავნის კვლავ პარლამენტს.